93 სასახლეში გარდაიცვალა მათემატიკოსი, პედაგოგი და პოლიტიკოსი რუსუდან ბერიძე, მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი რუსუდან ბერიძე 1975 წლიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის უმაღლესი მათემატიკის კათედრაზე მუშაობდა. 1992-95 წლებში საქართველოს მესამე მოწვევის პარლამენტის წევრი, არჩეული იყო პარლამენტის სპიკერის მოადგილე და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა 1995 წლის საქართველოს კონსტიტუციის მომზადებისა და მიღების პროცესში. წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა შეწყალების საკითხთა კომისიას, იყო ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე. არაერთი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი, დაჯილდოებული იყო ღირსების ორდენით და ივანე ჯავახიშვილის სახელობის მედლით.